cea de vest și înseamnă și neaua de vest. În stilul ăla, terminul cu profil, și înseamnă și neaua de vest.
დაბავეს ცხოვრებას. თვითონ გამოს გამოცემის სტილი მამაპირის ისეთია, რომ ციგნი შეუძლია წაიკითხოს ნებისმიერმა კითხველმა, როგორც სპეციალისტმა, ასევე არასპეციალისტმა, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ასახება გაცნობა ისეთი დიდი პიროვნების, როგორც იყო წმინდა პავლე. ვინაიდან მამაპირი თვლის, რომ წმინდა პავლეს ცხოვრება და მოძღვრება განუყოფელია, და სწორედ აი ამ წიგნის წაკითხვით მე შემიძლია ვთქვა, რომ მართლა შეიძლება გაეცნო როგორც მოძღვრება წმინდა პავლეს, ასევე გაეცნო თვითონ წმინდა პავლე, მისი ცხოვრება, მისი მოღვაწეობა, მისი ხასიათი. Da, menită de la Tarno, Fidon Mama Bieri, Sigme. E Sigme, deci ne-ți roboți, Mozonema, Mohmova, Mohmova, Rocven, Dafni, Vite, Drașa, Ile, Bate, Tuiomu, Matristian, Maga, Ave, Tozu, Fes. Mesa mea ta, Sleulis, Dandes, Moții Puliru, Nișna, Spavles, Zas, Dafne. Iar o ara, Hama, Soblis, Nifleu, Mohmova, Limitele, Ara, Meșina, Ganiț, Mohmova, სულიერი მოქცევისა და სიხარულში მსახურების დიალეგზი, რომელსაც ეკლესიის წიაღში შეფარავთ. ამ ხარზე მოგზაურობაში სული წმინდა გრძნება წინ, სიყვარულს აღქმევს და ძალას ვანიჭებს. ეს მოგზაურობა იწყება დღეს და მისი ერთადერთი მიზანი მარადებთან შერწყმა. მადლობა ყურადღებისათვის. Politicii din Romelit Pilea Țarnă Mădvină te-ați gafat în o separație interes și s-au luat Cristian Lăbăș. Țigri Daitia a atras ca s-a mânsă și un țel. Autorul într-o de separație interes trebuie să vă mânsă gafat și mă mânsă de Romelit Pilea Țarnă. Mas și de Gevolt Gema Romelinează și nu ați hrager de anunțării. Țarnă Mădvină se întâmplă beselet Romelit Ძალიან კარგად ასიმილირებული დასავლეთ საზოგადოებაში და თითქმის ნაკლებია ეს თითქმის ყველა ევროპულ ენაზე. ეს რაღაცა ნაკლებობა რომ ქართულ ენაზე არ იყოს ციკლი საწყობი, ამიტომ რაღაცა ის იყო შემოსვლის პოტენციალი, რომ ეს ციკლი თარგმნილია. უნდა ითქვას, რომ თვითონ ეს ციკლი იყო გარკვეულ ლექციათა ციკლი და გამიზნული იყო ეს ლექციები იმ რეალობის იმ რეალობისათვის პასუხის გასაცემად, რომელიც იმ დროისათვის იყო სამხრეთ წერის მეორე ნახევარში. ანუ აქტუალურ პრობლემებზე იყო ორიენტირებული, მაგრამ საინტერესო არის, რომ ეს აქტუალურობა ამ წიგნმა დღესაც არ დაკარგა. წიგნი აქ ლაპარაკია მრავალ სამართლობაზე, სოციალურ, პოლიტიკურ პრობლემებზე, კრიზისზე, სოციალური აფეთქებები რაც ხდებოდა 60-იანი წლების ბოლოს, მსგავსად პაპი ამ მაშინდელ იოსებ რაცინგერი ახდეს წინასიტყვაობით აწერას მეორე ახალ ბოლო გამოცემისათვის აღწერს იმ პერიოდს, რომელიც თქვა კომუნისტური საბჭოთა კომუნისტური რეჟიმის დარღვევის შემდეგ იქნა. და არის მისი მცდელობა დაჩვენება, რომ ეს ქრისტიანობა არ არის რაღაცა ისეთი მოძღვრება, ისეთი სწავლება, რომელიც გამკობრულა თავისი დრო მოჭამა თავისი ფუნქცია შეასრულა და უკვე თანამედროვე საქართველოს აღარა საჭირო არ არის თემოს აჩვენოს ქრისტიანობაში ეს დაუშვებელი წყარო, რომელიც სწორედ მიუხედავად რომ ისტორიაში და დროში ვითარდება, მაინც დროს მიგვისეულია. ამ თვალსაზრისით ხაზავს რომ რაცინგერი იმ რეალობას, რომ აუცილებელია სწორედ ქრისტიანობა იქნეს გადმოცემული თანამედროვეობაზე, გასაგებებაზე. იმ ფორმით, რომ ერთის პირველ დასული იყოს და ეს ერთგულება ეს სიახლოვე თავიდან წყაროსთან არის დაკავშირებული, მეორე მხრივ სწორედ ფენი აუწყოს გასაგები გახადოს და შეხვდეს თანამედროვე ადამიანის მოთხოვნებასა და საჭიროებას. ხაზგასაზრდელია, რომ მართალია ქრისტიანობა ერთის დროს არის მიმართული ინდივიდზე, ადამიანზე, ადამიანის თავისუფლებაზე, თუმცა მეორე მხრივ ეს არ არის კერძო პრივატული სფერო, აგერაც პრივატული სფეროს და აი ეს ინდივისა და საზოგადოებას შორის ეს დაძაბულობა ქრისტიანობაში თავის განთავისუფლებას ნახულობს.
Și de sapărat am voi să-ți arăți, am înțeles într-o perioadă de situație, când am zis că arăți deja de văsamări de Vitalisa. De urmă, este loc să arăți că s-am văzut de urmă, este să s-am văzut de urmă Garmatos, că ți-a numai ce surat, merge surat, s-a făcut bine surat, romeni să arăți să tu are când ai să merge, că nu s-o poți să arăți, s-a întâmplat merge, la ața de mie, romeni să tu proiecții și ei, are mă tăcut. Merge romeni să arăți de mie, că romelis clienții ziare să trăiești cu copierele. Polonațelit, dați-mi e tu necresiți astăzi, că vă lojam să am tăcut. Pentru că romul, are stațelul, titon țin, iar scartul, faptul s-a făcut doi mi s-a pris, dar cineva, ca să ne vedea să vă lăsa tăcut, mi s-a făcut doi mi s-a făcut. Să ați încătat, polos, ca Polotului, teologia, mărții la fel, la obașină. Am înțeles altul, care ți-a dat, s-a înțeles la tine.